მოგებით მეგობრებო, მე ჩამოვედი ბერლინიდან ვროცლავში. ვროცლავი პოლონეთშია, მაგრამ გერმანიის დედაქალაქ ბერლინთან ისე ახლოსაა, რომ იქედან ავტობუსით დაახლოებით 4 საათში ჩამოვედი. მითხრეს, რომ საშობაოდ მორთული ვროცლავი ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქია მთელ ევროპაში. და მოდი ვნახოთ, მართლა ასეა? იქეთ არის საშობაო დასრულება. ძალიან ლამაზია. იქეთ გადავიღეთ. საშობაო ბაზრობა ვროცლავის ძველ ქალაქში ბაზრის მოედანზეა მოწყობილი. აქაურობა ძალიან ლამაზი არა? და მოკლედ ძალიან კარგია აქაურობა. შენობების ხაპარივითაა, თითქოს აქ პრინცესები ცხოვრობდნენ. ჯუჯა ხო არ გაქვს? ჩაიხედავ, წავედით ვნახოთ. Ty pulianka. Wrocławში ასობით ჯუჯა ბინადრობს. ყველა მათგანს განსხვავებული პროფესია, ხასიათი და ჩაცმულობა აქვს. ისინი ქალაქის სხვადასხვა კუთხეში არიან დაბრძანებულები და მათი ძებნის პროცესი ძალიან სახალისოა. მე ერთ დღეში აქ 50-ზე მეტი ჯუჯა აღმოვაჩინე. ამასობაში დაღამდა და კატოვიცეში წასვლის დრო მოვიდა. იქიდან ქუთაისში უნდა გავფრინდე და შინ დავბრუნდე. კატოვიცე ერთ-ერთი ყველაზე მწვანე ქალაქია მთელ პოლონეთში. აქ უამრავი პარკი და სკვერია, ასევე ტყით დაფარული ფართობები. ამიტომაც აეროპორტში მისვლამდე რამდენიმე საათი სწორედ ამ ლამაზ პარკში გავატარე. ამ დინოზავრების გარემოცვაში ძალიან ვიხალისე. ახლა გავიარო მახლა. ნახეთ ამ მახლა. და ის უმბაზა. მორთაჩა. ამაში დავიდა. მე რა მისეც გადავა. და იალა მოვიდა. ორი ძალიან ძლიერი გაფრთხილება შენ. და იქიდან ვერ გადავედი. თუ კი იყო, თუ ძალიან გამიწევდი ჩამოსვლა, მომისაკინა გამ დავეყერწყე. და ახლა იქეთ აქედან გადასვლა. დავსადო. ასე დასრულდა პოლონეთში ჩემი ჯადოსნური მოგზაურობა. ინტერესებს რა უნდა ნახო ვარშავაში და როგორ გაატარო დრო კრაკოვში, ნახე წინა ვიდეოები ჩემს YouTube არხზე. გამოიწერა ჩემი არხი და დაწერა კომენტარში. პოლონეთის რომელი ქალაქი მოგეწონა ყველაზე მეტად? და შენ სადმე მოგზაურებდი?